გამარჯობათ ჩვენო უსაყვარლესებო, ესე იგი დღეს დავაგემოვნებთ, ძალიან მოგვშიდა სახლში მარიამს დაეძარა საჭმლის გაკეთება და ახლა ჩვენ მოდი გავსინჯავთ ერთ-ერთი კომპანიის შაურმას. ამ ყველაფერს გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ჩვენს ძაღლთან ერთად. მეასთან ერთად. ვაიმე. აჭამია, ჯერ მე უნდა მაჭამო. ჯერ გსუნე. ან ამ სახლში კარგი. ნახოთ და გავსინჯავთ ერთი. და ძაღლს რატო არ გამოვძახებ? სადაც გავუყობ. ო! ამხელა შაურმა მე გამომიძახარ, ანუ ღორი ვარ? არა, არა, ეგ ვაიმე. ანუ გოჭი ვარ? ანუ სუქარი ვარ? აიღე, აიღე. ჰა-ჰა-ჰა. კარგი, ძაღლს აღარ აჭამ ვაფშე. აა, მოდი ვნახოთ როგორი იქნება ჩემი პატარა. მოიცი ჩაფუჩა. აუ, ძალიან კარგია. მმ. გინდა შაურმა? კარგი, აი ნახე, მე გაჭმე, მოდი. მე მიყვარდა. ამ ძაღლს როგორც საჭმელი ანახე და ყველა შეიყვარებს რა, შენც კი შეგიყვარებ. მმ. არ მე ზოგადად არ ვჭამ ნიკა. ხო ხვდები. ვერ ვჭამ. აბა მაჭამ. მმ. რამხელა მოკბიჯე. სიმართლე რო გითხრათ, განსაკუთრებული არაფერია. აჰა. თანმე დიეტაზე ვარ და მე მგონი ეს რაღაც აი მართლა დიეტაზე ვარ. ხო იცი შენც. კოკაკოლა მომიწოდე. რეკლამა არ გავუკეთო კოკაკოლას. დიეტურია წიწაკაც, როგორც შაურმა. ფშვიდი კარგია. აუ, გამას ფშვიდი ძალიან კარგია. მე ადრე ხომ შაურმას, ოღონდ კეჩუპის და არა, შენ დიეტური იყო, იცი? ხო. რიგმე. მე რა მე ვაჭმევ. ხალხო, გამაგიჟებთ ეს. არ ვიცი რას ფიქრობ მაგრამ შაურმაზე. მე ჩემი მიერ განსაკუთრებულ დიდი არ არის. ეს ესეც დამისინჯავს. დიდ შაურმას ვერ შეჭამ თქვენ. მე არ ვიყავი გოგო. ხდება. ის იყო. ნიკა კი. შეგვიყვარდა ერთმანეთი. ძალიან მშალია, რაღაცნაირია. ეს არის კლასიკური ზვივ კარგა. ჩაიხედა? ქონდეს ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე მიყვარს ცხარე. ხო, არის და მშალია. აჰა. კიდე რა სიტყვა ამ შაურმაზე? აი კარბონარას თუ გამოვიძახებ და მოვა ნახევარ საათში იქნება ესე უნდა აიღო და ჭამო, ჩაკბიჩო, ხო? შეეხება შაურმას, ყველაზე იდეალური საჭმელი ჩემი მიერ გამოძახებით რა და უბრალოდ ეს არ არის სული და მე ვიტყოდი რომ დიეტაზე ვარ და მეც ვერ ვჭამდი. ნახევარი ვჭამდი. აა, ბიჭო, დიეტურია. ანუ მეც ვფიქრობ რომ დიეტურია ახლა ხორცია, ხორცი ახლა რა. ხორცი ჯანსაღია. კარგად მოვლიდი. ხო. რისი ხორციც არის ღორის მაგალითად, ის ღორი უნდა იყოს აუცილებლად ჯანსაღ კვებაზე და უნდა ჭამდეს ბროკოლს, კიდე მაგრამ. კალახს. ნაკლებად კალორიული იყოს მერე შაურმა. მწვანეს ბროკოლი. აი ესე, კოლა ზერო და აი ესე ინგრედიენტებს რომ მიირთმევს ღორი უკვე შაურმაც ხო დიეტურია. მერე უკვე ის ხორცი აღარ შეიცავს ბევრ კალორიებს, ხო ეგრე? როცა წერ ხალხს.